Interactive Sugureb, Telecompania, Borjomis Eterchi, Sagamom Shuidobis, Bakurianis, Ganuitarebis, Sagento, Saris, Achalis, Sipi, Romelit, Borjomis Municipalitet, Mada, Putzna, Sagento, Sakmia, Nobas, Achels, Odebidan, Gamom Dinare, Bakurianis, Ganuitarebase, Zrunwoundaios. Logor da Complect Deba, Rapunctie Biek Nebada, Rap Perspectiva, Sagurto, Dabas, Sagentos, Sakmia, Nobis, Trilchi, Esaget Hunda, Ganu Hilos, Dres, Stumartanerta, Daseve, Zalian Nishnelovania, Rogor. Aisaheba, Egrets of the Bully, Bakurianis, Egrets of the Bully, Gamokopa, Borjomis Municipalitet, Sagentos, Achladanish Nuli, Helmswaneli, Ekaterne or Jonikitzea, Tres Chuenis to Mariek, Amogesalmebit, Madloba, Stumrobis Twist, Motitwidre Dabashi Arcebul, Gamots, Webs, Ganwihilo, Titon Sagentos, Structura Sheva Jamot, the Sagentos, Structura Ganwihilo, Pacto Privat, Shades Leba, It Quasromesaris, Sats Deli Proecti, Sagentos, Ampormi Chamo Alibebas. Როგორ იქნება სტრუქტურა და იურიდიული ფუნქცია ამ ახლა ჩამოყალიბებული სიპის. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და ესეთი ინტერესისთვის. ზოგადად ძალიან სასიამოვნოა იმხელა ინტერესი გამოიწვია ამ სიპის შექმნამ და მეც რაღაცა ცოტა მოულოდნელი იყო ხა ეს აჟიოტაჟი, მოკლედ მე რო დავინიშნე. Რაღაცა სასიამოვნოც არის, მოკლედ ერთი სიტყვით. ჩემთვისაც თვირო ძალიან დიდი გამოწვევაა და მართლა 24 საათი შემიძლია ვთქვა, ჩართული ვარ ამ პროცესებში, ფიქრობდა, მგონია რომ კარგუნთან ერთად რაღაცა ბევრი მნიშვნელოვანი საკითხის გადაჭრა და გადაწყვეტა იქნება შესაძლებელი. მოგახსენებთ ეს სიპი, ესე იგი მოგეხსენებათ საჯარო სამართლის იურიდიული პირი ბორჯომის მუნიციპალიტეტის შეიქმნა 2020-ის აგვისტოში. Ну, ერთი წელი რაღაცა ვერ მოხდა ამ სიპის გამართულად ფუნქციონირება, იქიდან გამომდინარე, რომ არ იყო საკმარისი თანხა და ასე შემდგომ. Ეხა გავაგრძელებ მოკლედ ამ ეტაპს, რაც მე დავინიშნე. Უკვე შეიძლება ითქვას, რომ მთლიანად კომპლექტაციას დიდი დრო დაჭირდება, მაგრამ დავნიშნეთ უკვე მოადგილე. Არის ძალიან გამოცდილი და პროფესიონალი ადამიანი თბილისიდან. Და შემდგომ სადღაც ორი კვირის ვადებში დავიწყებთ უკვე ჩვენ შიდა კონკურსების გამოცხადებას. Ანუ ეს იქნება ჩვეულებრივი, ანუ სტრუქტურულად იქნება, სამსახურები ჩამოყალიბდება, განყოფილებები თუ როგორ? ეხავე მოგახსენებთ, ეს იქნება, ესე იგი თანამდებობრივად რომ მივყვეთ საშტატო ნუსხას ხელმძღვანელი სიპის, გახლავართ და მოადგილე და შემდგომ ამისა მოყვება უკვე სამსახურები გეტყვით. ეს არის ადმინისტრაციის სამსახური. ამ ადმინისტრაციის სამსახურში შედის იურისტი, ბუღალტერი, ფინანსისტი, პიარი და ასე შემდგომ. ამას მოყვება შემდეგ ტრანსპორტის სამსახური, რომელიც ნაწილობრივ გვაქვს დაკომპლექტებული, იმიტომ რომ მოგეხსენება ჩვენ მასიბმა ოპერირება სულ ეხლახან დაიწყო და აქ ტრანსპორტით შევედით, მოკლედ ესე ვთქვათ, ჩვენს სამუშაო პროცესში, იმიტომ რომ თოვლის დროს მთლიანად ჩვენი ტრანსპორტით ხდებოდა უზრუნველყოფა, გასუფთავება გზების. Სადღაც 25 თუ 28 ერთეული გვყავს ძალიან მაღალი გამავლობის, ანუ სპეცტექნიკას ვეძახით, რომელიც თოვლის დროს წმენს როგორც შიდა ჩიხებს, ასევე მთლიანად ბაკურიანში არსებულ გზებს. Გადმოგვეცა აგრეთვე საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ანუ ავტობუსები, რომლებიც სამწუხაროდ წელს ვერ გამოვიყვანეთ ამ დიდი საცობების გამო. ამას მოყვება შემდგომ უკვე მარტიდან დასუფთავების სამსახური, შემდეგ ზედამხედველობის და ინფრასტრუქტურის სამსახური. თუმცა ზედამხედველობის და ინფრასტრუქტურის სამსახურმა შეიძლება ცოტა აქეთ გადმოიწიოს აპრილი-მაისისკენ ამის დაკომპლექტება. ჩვენ უკვე დავიწყებთ ამ კონკურსების მომზადებას და გამოვაცხადებთ კონკურსებს თებერვლის 20-მდე სავარაუდოდ. Ანუ ჩვეულებრივად კონკურსის წესით, მოხდება გუნდის შერჩევა, სულ საშტატო ნუსხაში გვეყოლება შტატით 30 ადამიანამდე და შტატგარეშე სადღაც იქნება ალბათ 75. თუმცა მე ვთვლი, რომ ვუყურებ ხა საშტატო ნუსხას, შესაძლებელია მისი ლავირება, შეცვლა, დამატება რეალობიდან გამომდინარე. ზოგადად როცა იქნება ხოლმე ესეთი დოკუმენტები, იგივე დებულება, იგივე საშტატო ნუსხა, ხდება ხოლმე ძირითადად კაბინეტებში და რაღაცების ვირტუალურად გაკეთება და მე სულ ვიძახი, რომ ყველაფერი, ყველა დებულება, როგორც კანონი და
ყველა მისი დოკუმენტი, რაც მას მოყვება, უნდა იყოს რეალობას მორგებული და ერთი თარგით სულ მაგას ამბობ, არ შეიძლება ყველა ადამიანი შემოსოთ ერთი და იგივე სამოსი და ასე რომ რეალობიდან გამომდინარე ჩვენ უნდა შევძლოთ ყველაფრის ისე მორგება, შეცვლა და ლავირება, რაც ბაკურიანს წაადგენს. და ეს ყველაფერი პროცესში გამოჩნდება და პარალელურ რეჟიმში მოხდება. კარგი, თვითრე გავაგრძელებ საუბარს კონკრეტულ გამოწვევებზე, მინდა მოვისმინოთ ბორჯომის მერის განმარტება, რას ფიქრობს ოთარ არბოლიშვილი, რას შეცვლის ბაკურიანის ეგრეთ წოდებული გამოყოფა ბორჯომის მუნიციპალიტეტისთვის, რა დააკლდება ან მოემატება ბორჯომს. თავად ბორჯომი ეს მუნიციპალიტეტი მთლიანობაში განსხვავებული მუნიციპალიტეტია თავისი მოთხოვნებიდან და თავისი ბრენდულობიდან გამომდინარე. ასევე ბაკურიანმა საკმაოდ ისეთი სახე მიიღო, ქალაქის ტიპის დასახლების სახე მიიღო და საკმაოდ დიდი მოთხოვნა როგორც მშენებლობების ნაწილში, ასევე სხვადასხვა მომსახურებაზე უფრო მოქნილი რომ იყოს და მუნიციპალიტეტმა უფრო მეტად შეძლოს იმ გამოწვევებზე რეაგირება, რომ ელიც იქ დგას, მაგისტვის იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი სანიმუშო უნდა იყოს სამომავლოდ. ეს არის ბაკურიანისა და დიდი მიტარფის განვითარების სააგენტო, რომელიც დაფუძნებულია ბორჯომის მუნიციპალიტეტის მიერ. ანუ საუბარი იყო იმაზე, თუ როგორ უნდა ყოფილიყო და ვის ქოლგის ქვეშ უნდა ყოფილიყო ეს სააგენტო და ბევრი მსჯელობის შემდეგ მიიქნა გადაწყვეტილება მიღებული, რომ დაფუძნებული ყოფილიყო ბორჯომის მუნიციპალიტეტის მიერ და არა რომელიმე სამინისტროს ქოლგის ქვეშ. მოხდა კანონში ცვლილების შეტანა ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში და მიეცა ბორჯომის მუნიციპალიტეტს შიპი შექმნის უფლება. სიპი დაფუძნებულია თითქმის ერთი წელიწადია, ამას ჭირდება გარკვეული საორგანიზაციო საკითხები. მოგეხსენება, თუ ეს არის მხოლოდ ერთი მოცემულობა, პირველია საქართველოს მასშტაბით და ამას ახლავს თავისი თამდები გამოწვევები, რომლებიც კანონმდებლობასთან შესაბამისობაში იყო ბევრი რამ მოსაყვანი, რაზეც ეხლაც მიმდინარეობს მუშაობა, რადგან რათა სიპი იყოს უფრო მოქნილი და უფრო უპასუხოს იმ გამოწვევებს, რაც გვიდგას ჩვენს მუნიციპალიტეტში. ბორჯომის მუნიციპალიტეტს არაფერი არ დააკლდება ამით, პირიქით გაძლიერდება. ეს არის იქით მიმართული, რომ მუნიციპალიტეტი გაძლიერდეს და მეტად განახორციელოს თავისი უფლება მოვალეობები და დანაკლისი არაფერი არ ექნება ის ნაწილი, თუ გულისხმობთ ფინანსურ მხარეს, პირიქით ტრანშის სახით ამ ეტაპზე 2 მილიონს მიიღებს. აგრეთვე ხაზგასასმელია ის ნაწილი, რომ შეძენილია 11 მილიონის ტექნიკა სიპისთვის, რომელიც განახორციელებს როგორც საზოგადოებრივი ტრანსპორტის ფუნქციას და გადაადგილებას მოქალაქეებისა და ვიზიტორებისათვის, ასევე დასუფთავების ნაწილში და უამრავი ტექნიკა ნაკიდი, რომელიც უნდა მოემსახუროს ბაკურიანს. მაგ მხრივ ბორჯომის მუნიციპალიტეტი თავისუფლდება იმ ვალდებულებებით და თავის რესურს, რომელიც ახლა გააჩნია, მოახმარს სხვა დანარჩენ ლოკაციებს, იქნება ეს ქალაქი თუ სოფლები. ბორჯომის მერის განმარტება სიპთან დაკავშირებით და სააგენტოს ფუნქციონირებასთან დაკავშირებით და ფინანსები და დაფინანსების წყარო რა იქნება? ანუ გაძლიერდება ბორჯომი, ამბობს ოთარ არბოლიშვილი, ანუ ფინანსურად როგორ მოხდება სიპის ფუნქციონირება და ბორჯომი როგორ გაძლიერდება? ი თქვენი შეფასება გვინდა ახლა მოვისმინოთ ამ დაკავშირებით. დავეთანხმები ბატონ ოთარს, მე წყურადღებით უსმენდი თითქმის ყველა საკითხში და მეც ვთვლი, რომ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი რამ მოხდა ეს სიპის გაკეთება და ცალკე, ანუ ბაკურიანის განვითარების სააგენტო ძალიან ბევრ პრობლემას გადაჭრის და ბევრ პრობლემას მოაგვარებს ზოგადად ბორჯომის მუნიციპალიტეტისთვის. აი მოგეხსენებათ ახლა რაღაცა ის რომ გავაკეთო პარალელი შვეიცარიაში, რომელიც რაღაცა სულ სწორებას მე პირადად ვაკეთებ შვეიცარიაზე, ვიძახი რომ აი ზე ქვეყანა ევროპაში არის 25 მხარე, ანუ კანტონი ესე ქვია იქ და 25-ვე კანტონს აქვს თავისი კანონმდებლობა, რომ ისინი თვლიან, რომ რაც ერთ კანტონშია, ვერანაირად ვერ მოერგება ის კანონი მეორე კანტონს. ეხლა აქედან გამომდინარე ბაკურიანი იმდენად გაიზარდა უკვე, ვთვლი რომ რა ვიცი მე მგონი ბორჯომზე მეტი ადამიანი ცხოვრობს, რომ ძალიან უჭირდა უკვე ბორჯომს როგორც ადამიანური რესურსით, ასევე ფინანსური რესურსით ყველა იმ პრობლემის მართვა ბაკურიანში, რაც 10 წლეულებია დაგროვდა.
Ехап финансур нацилши. Ан диди твирти мошорда. Диди формит эс. Შეიძლება ვთქვათ. Შეიძლება ითქვას, ხო, იმიტომ რომ ძალიან რთულია, მე მაგას ჩავყვეთ აი პრობლემების გადაჭრის კუთხით და ამ შემთხვევაში მე ხა ფინანსურ საკითხზე მკითხეთ, რომ როგორ მოხდება ამ სიპის დაფინანსება. Როცა შეიქმნა ის ერთი წელი, იყო субსიდირებული თანხა გამოყოფილი 300,000 ლარი ბორჯომის მუნიციპალიტეტიდან და მხოლოდ ეს იყო დაფინანსების წყარო. 22 წელს ჩვენ მქონდა ამაზე საუბარი და მე აღნიშნე რომ არ არის საჭირო субსიდირებული თანხა. ეს ერთი წელი ზუსტად გარდამავალი პერიოდი, როდესაც ახალი სტრუქტურა ყალიბდება, ეს არის საპილოტე პროექტი, შეიძლება ითქვას და პირველია საქართველოში, ანუ რაღაც დეცენტრალიზაციის რაღაც პირველი ნაბიჯია. Да, ის ერთი წელი სწორედ მუშაობა მიმდინარეობდა სამხარეო ადმინისტრაცია აქტიურად იყო ჩართული ცენტრალურ ხელისუფლებასთან, რომ როგორ მოეპოვებიათ, ან რა თანხა მოეპოვებიათ, რომ სიპს დაეწყო ფუნქციონირება. გამოიყო ცენტრალური ბიუჯეტიდან 2 მილიონი ლარი, რომელიც აისახა უკვე ჩვენ მუნიციპალიტეტში, რომლითაც დაიწყებთ ოპერირებას სიპი. მაგრამ მოგეხსენებათ, რომ 2 მილიონი ლარი, ну, სახელფასო და შეიძლება კიდე იქ რაღაცა მინიმალური რაღაცა ადმინისტრაციული ხარჯები გავწეროთ. ეს ეხა დიდ პროექტებს ვერ უზრუნველყოფს. აქედან გამომდინარე ჩემი აი პირადი მიდგომა და გამოცდილებაც, მოკლედ რაც მე მიკეთებია ბევრი წელი, ვთვლი რომ მაქსიმალურად უნდა გამოვიყენო, რომ მოვიზიდო ძალიან ბევრი თანხები სხვადასხვა დონორებისგან და საელჩოებისგან, რომლებიც კონკრეტულად ტურიზმის მიმართულებაში დებენ და აფინანსებენ. მე უკვე ამაზე დაწყებული მაქვს მუშაობა და სადღაც სავარაუდო თებერვლის ბოლოს მარტის დასაწყისში მე ბაკურიანში გავაკეთებ დიდ ფორუმს, დავარქმევდი შეხვედრა, სადაც იქნება ყველა აკრედიტირებული დიპლომატი და დონორი ორგანიზაციები, მაგრამ მე მანამდე ჩემი პროგრამა მინიმუმი არის ის, რომ მოწვეულ ექსპერტებთან ერთად ჩვენი საერთო ხედვის საფუძველზე დავდო ის მოთხოვნები და ის აუცილებლობები, რაც ჭირდება ბაკურიანს და შემდეგ ეს გავიარო უკვე დონორებთან და მათი ფინანსური მხარდაჭერის ძალიან დიდი იმედი მაქვს. კარგით, და სამშენებლო ნებართვები და ზოგადად არქიტექტურული ნაწილი ბაკურიანის განაშენიანების საკითხი არის საკმაოდ სენსიტიური თემა დღეს ბაკურიანისთვის და ესეც უფლებამოსილება იქნება უკვე სააგენტოს, ხო, უახლოეს მომავალში, როგორც თქვით. აი რომ დავკონკრეტდეთ, რა შეიძლება მოყვეს ამას, ანუ როგორ შეიძლება, როგორია თქვენი ხედვა აი ამ მიმართულებით ზუსტად ბაკურიანის განაშენიანების საკითხთან დაკავშირებით? კი ბატონო, სხვა დანარჩენ ფუნქცია მოვალე ობებთან ერთად არ ვიცი შეიძლება რომ ჩამოვყვე რომ ანუ რა გვევალება კონკრეტულად რომ მივყვეთ ამას, ხო? Ну, პირველი დავიწყებდი, რა თქმა უნდა, ზედამხედველობა და ინფრასტრუქტურა, როგორც გითხარით, ეს სამსახური ჩვენ გვექნება, მაგრამ ფიქრობ, რომ მარტში შეიძლება ვერ მოესწროს და ცოტა იქით გადავიდეს გაზაფხულისკენ, იმიტომ რომ ამას უნდა მომზადება, ამას უნდა იურიდიული ბაზა, ჩვენც ისე უნდა დავაკომპლექტოთ ეს სამსახურები, რომ ყავდეს ძალიან კომპეტენტური ადამიანები და ძალიან ბევრი თემაა დასაზუსტებელი. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება როგორც ნებართვის გაცემის უფლება, აგრეთვე მონიტორინგის და ზედამხედველობის უფლება, იმიტომ რომ ეს იქნება ჩვენი ერთ-ერთი სამსახურის ფუნქცია მოვალეობები. ჩვენ სხვათა შორის გუშინ მქონდა ერთი ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი კოლი, სადაც ისხდნენ როგორც გენგეგმის ხელმძღვანელი ირაკლი მურღული, ასევე სხვა სამინისტროს წარმომადგენლები და ვსაუბრობდით ბაკურიანის განაშენიანებასთან დაკავშირებით. Да гушин дамебада სწორედ ეს აზრი რომ შევხვდეთ, ბატონი ოთარიც ესწრებოდა და გუბერნატორი ბატონი ბესიკი ამ შეხვედრას, რომ გავიაროთ კონკრეტულად და დეტალურად ბაკურიანის განაშენიანების გეგმა და მინდა რომ ამ სიპის მუშაობის პროცესში მოვიწვიოთ და აქტიურად იყოს ჩართული თვითონ გენგეგმის ხელმძღვანელი ირაკლი, ბატონი ირაკლი, რომელიც ძალიან ბევრ დახმარებას გაგვიწევს აი მიმდინარე პროცესებში. სხვათა შორის ეს ძალიან აპრობირებული თემა ევროპაში, ვინც აკეთებს ხოლმე გეგმას და აპროექტებს, მე ის უწევს ამას მონიტორინგს, რომ რამე ლაფსუსი და შეცდომა იქ არ გაიპაროს. აი ცოტა ეხა ჩემთვის
აი ყველაზე რთული და მერთულება მე ეს ორი სამსახური, ზედამხედველობა და ინფრასტრუქტურა, რომელსაც ვთვლი, რომ რაღაცა სამუშაოები უნდა წინ წაუმწყაროთ, სანამ შეიქმნება და ავიყვანთ ამ პოზიციებზე თანამშრომლებს. და ამიტომ ვთვლი, რომ ცოტა გადაიწევს გაზაფხულისკენ ამ ორი სამსახურის შექმნა. დღეს ვაღიაროთ, რომ ბაკურიანი ვერ აკმაყოფილებს იმ სტანდარტებს, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს საკურორტო, ზამთრის კურორტი, და მაინტერესებს ის სამი მთავარი გამოწვევა, ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც დღეს ამ პოზიციიდან ხედავთ თქვენ და რომელზეც ფიქრობთ, რომ პირველ ეტაპზე პროაქტიულად არის დასაწყები, ვთქვათ, მუშაობა. ესე იგი, შეიძლება ითქვას, რომ იმდენი რამეა გასაკეთებელი და იმდენი გამოწვევა, მართლა ერთი დავთარი არ ეყოფა, მაგრამ მაშინ გეტყვით ხო პირველ სამს. პირველი განმეორდები, იმიტომ რომ ყოველდღიურ რეჟიმში მიწევს ამის თქმა, ეს არის მიწისქვეშა კომუნიკაციების მოწესრიგება. ეს არის წყალი და კანალიზაცია. ეს თუ არ გამოიცვალა მთლიანად, ვერანაირი შემდგომ ინფრასტრუქტურული პროექტი ამას ვერ ჩაანაცვლებს, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ იტანს ის ძველი გამავლობის მილია, თუ არ ვიცი, წყალკანალის სისტემა ამ დატვირთვას, რაც დღეს ბაკურიანში ხდება. შემდგომ ამისა ის, რომ არ იყოს საცობი, მოსაწესრიგებელია საპარკინგო სივრცეები, ოღონდ ეს საპარკინგო სივრცეები უნდა იყოს ისეთ ლოკაციებზე, რომ ადამიანმა ნამდვილად შეძლოს და გამართულად შეძლოს აქ მანქანის გაჩერება. და უდიდესი პრობლემაა კიდე საფეხმავლო, იმიტომ რომ ადამიანები ბაკურიანში სეირნობენ შუა გზაზე. ეს არის როგორც სახიფათო, ასევე, ნუ არ ვიცი, მე რო დავდივარ ახლა ბაკურიანში, ძალიან მცირე ზომის საფეხმავლოებია დატოვებული. ესე ჩვენ არა გვაქვს პრაქტიკა, როგორ უნდა გაიწმინდოს ეს საფეხმავლოები და გამოდის, რომ დამსვენებელი მოძრაობს შუა ქუჩაში. აი, სამი არის პირველი პრობლემა, რომელიც ძალიან სწრაფად და მარტივად უნდა დაისვას და გადაიჭრას. თქვენი მოსაზრებები და შეფასება მოვისმინოთ. ჩვენ შეგვიძლია ხა მოვისმინოთ ადგილობრივების, ბაკურიანში მცხოვრებლების და დაბისტუმრების შეფასებები, რას ფიქრობენ ისინი მთავარ გამოწვევებზე, რას თვლიან ისინი, რა არის ბაკურიანში დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევები. ალბათ ინფრასტრუქტურა ცოტა მისახედი რა. აი, რაღაცები შეიძლება უფრო მეტი გაჩენებები ლამაზი იყოს და პლუს გასართობი ადგილები შეიძლება უფრო მეტი იყოს ბავშვებისთვის. ძალიან ბევრი რამე აკლია, ტრანსპორტი უფასო, პარალელურად ძარ არის ყველაფერი კეთილმოწყობილი, კვების ობიექტები არ არის ძალიან ისეთი ხშირი. აი, ყველაფერი აკლია, ბევრი რამ. შიდა ტრანსპორტი, რა თქმა უნდა, და ისედაც ტრანსპორტი ბორჯომიდან, თუ გინდა, ისე შემავალი ტრანსპორტი. და კეთილმოწყობილი არ არის ასევე გზები. პირველ რიგში გზები. და ვიცი, მე მგონი ჯერჯერობით ყველაფერი აქვს ბაკურიანს იმისთვის, რომ ტურისტი მოვიდეს. არის კი კარგი პირობებია ტურისტის მოსაზიდად. არჩიონ ტურისტი არ არის, რა ვიცი. იმასთან შედარებით, გასუწყვეტთან შედარებით მოწესრიგებულია. ინფრასტრუქტურის მხრივ, რა ვიცი, ალბათ უფრო იაფასიანი თუ იქნება დასვენება, კარგი იქნება, ხო, ნუ ძვირი ეს ახლა ბინები. 200-150 ღამე ესე, ხო? დანარჩენი, რა ვიცი, მაყოფილები ვართ. ყველაფერი ჭირდება, არაფერი არა გაკეთებული ჯერჯერობით ჩემი ასრით, რა ვიცი, ელემენტარული პარკი არა მოწესრიგებული. ისე და სხვა მეტი გასართობი რო იყოს, თუნდაც ახალგაზრდისთვის უკეთესი. ყველაფერ მოსაწესრიგებელია თვითონ პარკში, მაგალითად ცხეს რა უნდა ცენტრალურ პარკში. ყველაზე მთავარი პრობლემა ეს არის დღესდღეობით. ის არაჰიგიენურია. ბავშვი თამაშობს იქ თოვლში და ცხენი დგას იქ. ჯერ პირველ რიგში ჩემთვის პირადად რაც მეწუხებს, ფასებია ძალიან, ანუ ეხა აქ 100 2 ლარი არ უნდა ღირდეს. ასე მგონია და მე კიდე უფრო კარგი ტრასა, იმიტომ რომ ზოგან არის რომ მიწა ჩანს და ძალიან რთული არის მართლა რომ გადახვიდე ამ ანუ ძალიან ხშირად შეიძლება რომ მაგიტო აი ლეწო თუ არიცი სრიალი და ძა რა ვიცი ანუ უკეთესი მოწესრიგება თვითონ გზას ძალიან დიდი ყურადღება ექცევა გულისხმობ აი მანქანები და ყოველ წუთას როგორც კი მოთავს მარილს ყრიან ეს ძალიან კაია მაგრამ აი აქ უკვე ცოტა პრობლემა გვაქვს ალბათ უფრო მეტი ინფრასტრუქტურის განვითარება და
მეტი ესეთი პარკები და ეგეთი რაღაცები, იმიტომ რომ პარკი ფაქტიურად ეს არის ერთი და უფრო მეტი რო იყოს ყველა მხრიდან, კარგი იქნება ლოკალურად რამდენიმე ადგილას და უშუალოდ იქით ვილა მონტერო არის, იქით ამ მხარესაც რო იყოს ეგეთი პარკები, კარგი იქნება. თავი მეტი ინფრასტრუქტურა ალბათ, უფრო სასრიალობია ბავშვებისთვის მეტად დატვირთული და იყოს. აი დაახლოებით 6 წლის ბავშვთან თათ ვარ 6-7 და ნუ ცოტა ნაკლები გასართობი არის, მე ვფიქრობ, უფრო აი თხილამურებით არის მაქსიმალურად ეს და აი პატარა ბავშვებისთვის ცოტა ნაკლები გასართობი ადგილები არის. რასაც ვემდურები, წელს კერა საერთოდ გზა. აი ამ ადგილას მუშაობ ამდენი წელია და გზის პრობლემა ვერ მოგვარდა. მანქანები შემოდიან, ვერ მუშაობთ და არის ძალიან მოუწესრიგებელი. მაგრამ სხვა ყველაფერით კმაყოფილები ვართ. ინფრასტრუქტურასაც არა უშავს, რა ვთქვა, რომ ყველაფერი კარგად არის, არა. აი საშუალოდ რა. აი ნაგავია, მოსაწესრიგებელი ბუნკერები არ არის და ხანსატყრია, ხანსატყრია. მოვისმინეთ შეფასებები როგორც ადგილობრივების, ასევე ბაკურიანის სტუმრების. საკმაოდ მრავალფეროვანია ეს ჩამონათვალი, რაც აწუხებთ რეალურად ადგილზე და რასაც ყოველდღიურ რეჟიმში აწყდებიან რა გამოწვევებსაც ადგილობრივები და მოდით ვუპასუხოთ ახლა ამ ადამიანებს, რას პირდება სააგენტოს ახლა დანიშნული ხელმძღვანელი, რას შეცვლის ბაკურიანში ამ გამოწვევების საპასუხოდ, რა გეკმა აქვს? კი ბატონო, მოგახსენებთ, აი მივყვეთ ახლა მე რესპონდენტებს უსმენდი და თან მოვინიშნე ყოველას პრობლემა. თუმცა მე კიდე ერთიამდეს დავამატებდი ახლა ამ პრობლემებს, კიდე ვიმეორებ იმდენად ამოუწურავია ბაკურიანში პრობლემები. დავიწყო ტრანსპორტით. მე მოგახსენეთ, რომ 10 ერთეული ავტობუსი უკვე სიბს გადმოეცა. უბრალოდ ვერ გავუშვით წელს, იმიტომ რომ არ არის მოწესრიგებული გაჩერებები და არ იყო ნიშნულები, სად უნდა გაჩერებულიყო ავტობუსი და თვითონ ადამიანი სად უნდა დაელოდოს ავტობუსს. აგრეთვე გვინდა რომ მოხდეს ამ ავტობუსების გამრიცხველიანება, ანუ გადახდა ტერმინალები, გაკეთდეს და ვფიქრობთ იმასაც, რომ ადგილობრივი მოსახლეობისთვის ეს იყოს უფასო. ასე რომ მოკლე მომავალში, ზაფხულში უკვე და გაზაფხულზეც ვარაუდობთ, რომ უკვე საზოგადოებრივი ტრანსპორტი, შიდა ტრანსპორტი იმოძრავებს ბაკურიანში. ეხა რაც შეეხება ცხენებს, ბურანებს და ასე შემდგომ სხვა ტრანსპორტებს, რომლითაც სარგებლობენ როგორც ადგილობრივები, ასევე ჩამოსული სტუმრები. ჩვენ ვთვლით, რომ მოხდება ამის აღრიცხვა და ყველა ეს საშუალებები მოკლედ მოექცევა ჩვენი ქოლგის ქვეშ, ვიხმარდი ამ ტერმინს, იმიტომ რომ მე თვითონ ცხენის მეპატრონეებს შევხვდი და განვუმარტე, რომ რაღაცნაირად ცხენებს, როგორც არის ეს ევროპაში მიღებული, თუ სპეციალურ პამპერს არ ჩავაცმევთ, იკერება სპეციალური რაღაცა, არ ვიცი ხამას რა ქვია, რომ არ მოხდეს იქ დაბინძურება თოვლის. ამაზეც მოდიან ეს ადამიანები, შევხვდი ბურანების მეპატრონეებს და მათაც განვუმარტე, რომ მომავალი წლიდან ესე ქაოტურად ბურანების მოძრაობა აღარ იქნება ბაკურიანში, ეს უნდა მოწესრიგდეს, როგორც თვითონ ვინც მართავს ბურანს, ასევე ვინც ქირაობს, უნდა იყოს ჩაფხუტით, უნდა დაიცვას იქ უსაფრთხოების წესები და ასე შემდგომ. ან შეიძლება ითქვას, რომ ზონებად, კი, ზონებად მოეწყება, სადაც ადამიანებს ეცოდინებათ, რომ თუ სურთ ბურანით გასეირნება, უნდა მიმართონ ამ ადგილს, თუ სურთ ცხენით გასეირნება და ნუ მართლა უხერხულია, რომ ესე ქაოტურად, თქვათ 25-იანების ტერიტორია არის დღეს ყველაზე დატვირთული და რაღაცნაირად ვეცადე, რომ 1-2 კვირა რაღაც ფორმით იქ წესრიგი შეგვეტანა. გადავკეტეთ კიდე, გავაკეთეთ სამხრივ მოძრაობა, იქ გამოიწვია აჟიოტაჟი, ვიღაცას მოწონს ეს, ვიღაცას არ მოწონს. ამიტომ შემუშავდება საპატრულოსთან და პოლიციის განყოფილებებთან ერთად ერთობლივი რეგულაციები, რომ იქ მოხდეს ან შლაგბაუმის დამონტაჟება, ანუ საერთოდ არ უნდა შევიდეს იქ ტრანსპორტი და არ უნდა იყოს იქ ბურანების მოძრაობა. მოკლედ ეს თვლი, რომ მომავალ წლისთვის იქნება აბსოლუტურად მოწესრიგებული. ეხა რაც შეეხება პარკს, მოგახსენებათ, რომ პარკის ტენდერი უკვე დებს და მუნიციპალური განვითარების სააგენტო აკეთებს ამ პარკს და უახლოეს მომავალშიც გვექნება არაჩვეულებრივი პარკი ბაკურიანში. ნარჩენების გატანასთან დაკავშირებით ვთვლი, რომ
არაჩვეულებრივად იმაზე მეტად იმუშავეს, ვიდრე ეს წარმოედგინა ვინმეს. Როგორც ბაკურიანის ბრიგადებმა, ასევე ბორჯომის ბრიგადებმა მიმდინარე სეზონზე და ამისთვის ხედავთ იმის, რომ ამ კიდევ ძალიან ბევრი გამოდგა. ეს იყო უამრავი ფოტო რო ვერ გადის ნარჩენი და ასე შემდგომ. მიუხედავად ამისა, ჩემი გულწრფელი მადლიერება მინდა გამოვხატო ბატონი გოგას მიმართ, კახას მიმართ, ბაკურიანში ვინც არის დასუფთავის ხელმძღვანელი და ყველა თითოეული მძღოლის და მტვირთავის მიმართ, ეხა სახელები არ მახსოვს ესე ზეპირად, ვინც დღე და ღამე ამ კინოაში და ქარბუქში მუშაობდა. ეს არის წარმოუდგენელი, რომ ამდენი ნაგავი, რაც ბაკურიანში ნაგავია, ნარჩენია, გაიზიდოს მსგავს პირობებში, იმიტომ რომ მხოლოდ მათ შეეძლო დილი 7 საათზე შესვლა, ან ღამის 12 საათის შემდგომ შესვლა, მინუს 20 გრადუს ყინვაში მუშაობდა ეს ადამიანები. და კიდევ ვიმეორებ, ვერანაირი რესურსი ვერ გაწვდება ნარჩენების გამოტანას ბაკურიანიდან, თუ არ გადავედით საერთაშორისო სტანდარტზე. ერთ-ერთი მათ შორის არის მიწისქვეშა ბუნკერების გაკეთება. მე გუშინაც ჰქონდა ამაზე საუბარი. უნდა მოეწყოს ბაკურიანში, უნდა შეირჩეს ლოკაციები და ამას ჭირდება დაგეგმარება და პროექტის მომზადება. აი დიდი სასტუმროები რაც არის, რომ მათ წინ მაინც გაკეთდეს მიწისქვეშა ბუნკერები, ჩვენ შევიძენთ სპეცმანქანას, რომელიც მოემსახურება ამ ბუნკერებს და უკვე დარჩენილ ადგილებზე განთავსდება პატარა ისიც რაღაც კომფორტული ბუნკერები. ჩვენ ვერ გადავაქცევთ ბაკურიანს ბუნკერების ქალაქად, იმიტომ რომ ამ ეტაპზე 400 ბუნკერი იდგა და კიდე ორჯერ 400 რო დავამატოთ, ზუსტად თვითონ რომ მაინც არ ეყოფა ნარჩენებს. აქედან გამომდინარე, ამაზე მუშაობაც დაწყებული გვაქვს და ვნახოთ. Да сакзао инфраструктура да фехицавал нацилебис და კონტრავი და ინფრასტრუქტურა კიდევ განმეორდები, რომ ჩვენ გზის დაგება თუ დავიწყეთ ახლა საჩქაროდ, ისე-ვისე მე ამას ვეძახი არათანმიმდევრულ ინფრასტრუქტურას, ისე რომ არ გამოიცვალა მიწისქვეშა კომუნიკაციები, ზუსტად 6 თვეში ეს გზა იქნება თავიდან გასაკეთებელი, იმიტომ რომ იქ კანალიზაციის მილის კდება, მოდის ვიღაცა, გადაჭრის, მე რჩება ეს გადაჭრილი გზა ესე და ესე მეორდება უკვე 10 წლეულებია და მე ვთვლი რომ ეს უნდა დავამთავროთ და რაღაცნაირად ჩამოვყალიბდეთ და დავიწყოთ თანმიმდევრული ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება. ისე შედეგი ნამდვილად არ გვექნება. და კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ამ ახალ სიფს უკავშირდება. ეს არის, ანუ მიმდებარე ტერიტორიები, ბაკურიანის მიმდებარე ტერიტორია, ეს არის ციხისჯვარი, თუ სხვა მაღალმთიანი სოფლები, როგორც არის ტაბაწყური და ასე შემდეგ. იგეგმება თუ არა, ან განიხილება თუ არა, თვითონ ამ სააგენტოს მომსახურების ზონაში შევიდნენ და ეს მხარე მთლიანად, ეს მაღალმთიანი ნაწილი, ბორჯომის მუნიციპალიტეტის სააგენტოს დაექვემდებარეს. კი ბატონო, ჩვენთან ამ ეტაპზე მხოლოდ დიდი მიტარბი შემოდის ხო სიფს და რა თქმა უნდა მემსახურებით, მაგრამ არის მსჯელობა და ფიქრობს როგორც ბორჯომის მუნიციპალიტეტი ადგილობრივ დონეზე, ასევე ცენტრალური ხელისუფლება, ხომ არ იქნება უმჯობესი, რომ დანარჩენი სოფლების მიბმა მოხდეს სიფზე, როგორც არის პატარა მიტარბი, ციხისჯვარი, ანდეზიტი, ტაბაწყური. და ალბათ ისმის კითხვა რატომ? ჯერ ეს ერთი, რომ იგივე ციხიჯვარში და ტაბაწყურშიც ნუ არ გვაქვს განაშენიანების გეგმები და ყველა ერთად ნერვიულობდა და თანხდებით იმაზე, რომ რა ქაოტური მშენებლობებიც მოხდა ბაკურიანში, იგივე არ მოხდეს ამ დანარჩენ ტურისტულ ზონებზე მაქვს საუბარი. და აქედან გამომდინარე, ალბათ სავარაუდოდ ყველა ერთად გავივლით ამ საკითხებს და როგორც უმჯობესი იქნება ამ დანარჩენი სოფლებისთვის მოხდება, ისე შემოუერთდება თუ არა სიფს. ანუ ამაზე საუბარი მიდის. ამაზე საუბარი მიდის. არ არის გამორიცხული ნამდვილად. მე ვთვლი, რომ ციხიჯვარს აქვს არანაკლებ დიდი პოტენციალი ვიდრე ბაკურიანს და ციხიჯვარი უკვე უნდა განვითარდეს ძალიან, აი ევროპული ყველანაირი სტანდარტი უნდა იყოს დაცული ევროპული ციხიჯვარში განაშენიანების კუთხით. და ბოლოს ვიდრე დავასრულებთ ამ გადაცემას, კონკრეტულად მინდა დღეს არსებულ სიტუაციაზე და რეალობაზე ვისაუბროთ უკვე სპორტული ღონისძიებების ჭრილში. რა საერთაშორისო ღონისძიებები არის დაგეგმილი ბაკურიანში უახლოეს მომავალში და სამომავლო პერსპექტივაში რას აძლევს ეს ბაკურიანს? მოგახსენებთ, რომ თებერვლის 20-22-ში და მარტის 6-8 მარტს
იგეგმება საერთაშორისო შეჯიბრებების ერთ-ერთი ეტაპი ბაკურიანში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ბაკურიანისთვის და როგორც მისი პოპულარიზაციის, ასევე სათხილამურო კუთხით, რომ გაეცნოს მსოფლიო და ევროპა რა პოტენციალს ფლობს ბაკურიანი. შემდგომ მოგეხსენებათ, რომ 23 წელს უკვე აქ იმართება მსოფლიო ჩემპიონატი და 25 წელს ჩვენ ვემზადებით ახალგაზრდული ევროპული ფესტივალისთვის. Და ვთვლი, რომ ამ პერიოდში ბაკურიანში ძალიან ბევრი კარგი პროექტი უნდა დაიგეგმოს და გაკეთდეს. ამ ეტაპზე ყველა საბაგირო გზა, ტრასა მუშაობს, ფუნქციონირებს და გამართულია ყველანაირად. თოვლით შესაძლებლობას გვაძლევს, რომ როგორც ადგილობრივი, ასევე ჩამოსული სტუმარს დავხვდეთ, მოკლედ ესე ყველანაირად მოწესრიგებულად. და მე მოუწოდებდი როგორც ბორჯომის, ასევე რეგიონის მოსახლეობას, რომ ჩვენ ახლა მოხდება ამის ბანერებზე გაკრა, რეკლამირება ამ ღონისძიებების, სპორტული ღონისძიებების, და მაქსიმალურად ჩაერთონ და ისიამოვნონ, იმიტომ რომ ეს არის ნამდვილად ფუფუნება, როცა შენს სოფელში, შენს მუნიციპალიტეტში იმართება ევროპის ან მსოფლიო თასის ეტაპი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვთვლი, რომ ამის შესაძლებლობა ხშირად არ ეძლევა ისეთ ქვეყნებს, როგორც საქართველოა, ძირითადად ეს ევროპაში გადანაწილდება ხოლმე ეს ეტაპები, და მაქსიმალურად ახალგაზრდობა ჩაერთოს და მიიღოს სიამოვნება. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებები მინდა გისურვოთ. საკმაოდ ამბიციური გეგმები გაქვთ და ჩვენ აუცილებლად მივადევნებთ თქვენ საქმიანობას. თვალს და იმედი გვაქვს, რომ ერთი წლის განმავლობაში ის საკითხები, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, მეტნაკლებად მოგვარებული იქნება ბაკურიანში. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის და გემშვიდობებით მაყურებელს შევახსენებ, რომ ეკატერინე ორჯონიკიძე ბაკურიანის განვითარების სააგენტოს ახლადდანიშნული ხელმძღვანელი იყო, ინტერაქტივი სტუმარი, და განვიხილავდით ბაკურიანში ბაკურიანის სამომავლო პერსპექტივებს, იქ არსებულ გამოწვევებს და სააგენტოს ახალი ხელმძღვანელის ხედვებს. მე დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.